უკვე სრულიად წარმოუდგენელია, რომ კრიზისის მესამე თვესაც საქართველოს მთავრობა ვერ ახერხებს შექმნას ქვეყანაში ხარისხიანი ტესტების საკმარისი მარაგი, რაც საშუალებას მოგვცემდა, რომ ფართო დიაგნოსტიკით მოვიცვათ უკლებლი ყველა რისკჯგუფი და ამავდროულად უფრო ზუსტი და მკაფიო ეპიდემიოლოგიური სურათი გქონდეს ქვეყანაში. Da, აღმაშფოთებელია უკვე ისიც, რომ ირკვევა, რომ ასეთი კრიზისის ფონზე ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კლანები ისევ ცდილობენ ხალხის ინტერესის ხარჯზე მოითფონ ხელი. Და ეს კიდევ უფრო დიდ აღშფოთებას იწვევს ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც მთავრობისაგან ამ დროს ელის ეფექტიანობას და იმას, რომ მთავრობა ხალხის ინტერესების საკეთილდღეოდ იმოქმედებს.